ვიცი თქამდე რა მხილაკზე გამოიარე. იწებდი მაშინ, როცა სხვები ისვენებდნენ. შენ კი არასდრო შერდებოდე. ვიცით რამდენჯერ გითქვამს, არა. დღეს არა. არ შემიძლია, შანსი არა. ვერ იყავი იქ, სადაც ყოფნა ძალიან გინდოდა. გვერდსუვლიდი საყვარელ ადგილს. მოდიოდი მაშინ, როცა გეუბნებოდნენ, რომ არ ღირდა. და მაშინაც, როცა სხვა გზა გქონდა. დღეს კი აქ ხარ. მათთან ვინც უმხარში გედგა და ხარ სახლში, რომელიც ხუთმა საუკეთესო არქიტექტორმა დააპროექტა. შეიქმნა 2 მილიონი სხვადასხვა დეტალით, ეზო გამწვან და 2000 ენერგით. და ახლა იცი, რომ ეს სახლი ამადღირდა. იორკ ტაუერსი, გარემო, რომელიც შენია.